ამბები, რომლებიც ცვლის მსოფლიოს. Mr. Gorbachev, tear down this wall. Наступает диктатура, заявляется ისტორიული მოვლენები, რომლებიც გლობალურ პოლიტიკას განსაზღვრავს. Ladies and gentlemen, we got him. გადაწყვეტილებები, რომლებიც ჩვენს გარეშე მიიღება და ჩვენ გვეხება. Today, our fellow citizens are very free. მსოფლიო პოლიტიკა და ჩვენ. მე ვარ ქართველი და მაშაცა და მე ვარ ევროპელი. ერთად განვიხილოთ გლობალური ამბები. მეშვიდე სართული. პირველი რადიოს პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ეთერშია მეშვიდე სართული, როგორც ყოველ ხუთშაბათს ჩვენ ვსაუბრობთ საერთაშორისო პოლიტიკისათვის მნიშვნელოვან თემებზე. დღეს არის სოხუმის დაცემის დღე. შესაბამისად აფხაზეთის კონფლიქტის დღე. ვისაუბრებთ აფხაზეთის კონფლიქტზე, საქართველოში არსებულ კონფლიქტებზე და საერთაშორისო პოლიტიკისათვის მნიშვნელოვან კონფლიქტებზე. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი, რონდელის ფონდის მკვლევარი დათო ბატაშვილი. დათო, მოგესალმებით. მოგესალმებით. დღევანდელ დღეს ალბათ ყველაზე ესეთი სამძიმრის დღეა, თუ შეიძლება ითქვას, ხო, 27, მაინც სოხუმის დაცემის დღე, ეს არ არის მხოლოდ სოხუმის დაცემის დღე, ძალიან ბევრი ადამიანი დახვრიტეს ამ დღეს, პირდაპირ დახვრიტეს ქუჩაში. მახსენდება ეს კადრები, რაც მთელი ამ წლების განმავლობაში, რაც არის შემორჩენილი და რაც მუდმივად ტრიალებდა. რა როლი ქონდა საქართველოს ისტორიისათვის აი ამ კონფლიქტს და რატო იყო მიზანმიმართულად ის, რომ საქართველოს მაინც საქართველოში ყოფილიყო ეს კონფლიქტები, დღეს უკვე აღარავინ დაობს იმაზე, რომ ეს არის ხელოვნურად გაჩენილი კონფლიქტები, გაღვივებული კონფლიქტები, შეიძლება არსებობდა რაღაცა საბაბი, რომელიც იქცა უკვე მიზეზად იმისათვის, რომ კავკასიაში ყოფილიყო კონფლიქტები და აქ გულისხმობ მხოლოდ აფხაზეთის კონფლიქტს, ასევე ცხინვალის კონფლიქტი, ცხინვალის რეგიონის კონფლიქტი და ყარაბაღის და დნესტრისპირეთის კონფლიქტი, იგივე ყირიმის კონფლიქტი, რომელსაც დღეს გაყინულ კონფლიქტებს, ანუ პოსტსაბჭოთა სივრცის კონფლიქტებს უწოდებენ. 27 სექტემბერი იქცა სიმბოლოდ აი იმის, რაც გააკეთა მაშინ საქართველოს წინააღმდეგ რუსეთმა ჯერ კიდევ 90-იანი წლების დასაწყისში, როდესაც არსებითად ის მაშინაც ცდილობდა იგივეს გაკეთებას, რასაც დღემდე ცდილობს მთელი ეს პერიოდი, ანუ არ გაუშვა საქართველოს თავისი გავლენის სფეროდან და დამყაროს მასზე ამა თუ იმ ფორმით კონტროლი და ბუნებრივია. ისევე როგორც მაგალითად დონბასში რაც ხდება, ხო, უკრაინაში მაშინ ცხინვალის და აფხაზეთის რეგიონებში რაც გააკეთა რუსეთმა, ეს იყო იგივე რაც დღეს ეძახიან ჰიბრიდული ომი, სწორედ ეს იყო იმის დანიშნულება, რომ საქართველოზე დაემყარებინა ამა თუ იმ ფორმით კონტროლი, ან ხელი ერთ-ერთი ნაბიჯი ყოფილიყო იმ გზაზე, რომლის საბოლოო ნაბიჯი უნდა იყოს საქართველოზე კონტროლის დამყარება რაღაც ფორმით და ეს რუსეთი დღემდე არის ამ გზაზე, იმიტომ რომ მაგ მიზნისთვის ჯერ საბედნიეროდ ბოლომდე არ მიუღწევია. კონფლიქტებს რაც შეეხება, მე არ ვიტყოდი მრავლობითში საქართველოს შემთხვევაში კონფლიქტებს არ ვისაუბრებდი, იმიტომ რომ სინამდვილეში ჩვენ გვაქვს ერთი კონფლიქტი სახელმწიფოთა შორის, ორ სახელმწიფოსა, რუსეთსა და საქართველოს შორის. და უბრალოდ საქართველოს სხვადასხვა რეგიონები ხდება სამიზნე ამ შემთხვევაში რუსეთის, აი ამ ორმხრივი საქართველოს და მისი კონფლიქტის ფარგლებში და არსი ამ კონფლიქტის არის სწორედ ის, რომ საქართველოს უნდა რომ იყოს ნამდვილად სუვერენული და კარგად და თავისუფლად ვითარდებოდეს როგორც ქვეყანა და საზოგადოება, ხოლო რუსეთს ჭირდება რომ საქართველოს იყოს მისი გავლენის და კონტროლის ქვეშ. ეს ორი მიზანი არის შეუთავსებელი, შეუძლებელია რომ რუსეთმა მიაღწიოს ამხსენებულ თავის მიზანს, ისე რომ საქართველოსაც ამხსენებულ თავის მიზანს მიაღწიოს და სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ გვაქვს აი ეს მუდმივი ბრძოლა იმ მომენტიდან, აი რომ საბჭოთა კავშირის დაშლის მომენტიდან დღემდე მუდმივი ეს ჭიდაობა საქართველოს სუვერენიტეტისთვის, საქართველოსა და რუსეთის შორის. იგივე ვითარება არის უკრაინის შემთხვევაში. და ეს უფრო ფართო გაგებით, არა ვთქვათ ვიწრო სამხედრო მოქმედებების ომის თვალსაზრისით, არამედ აი ამ ფართო გაგებით კონფლიქტი, ეს ბრძოლა საქართველოს ბედისთვის, საქართველოსა და რუსეთის შორის, ეს გრძელდება და გაგრძელდება. ეს ნამდვილად არის, მე ვფიქრობ, სწორედ ამ კონფლიქტზე უნდა ვისაუბროთ და არა კონკრეტული რეგიონები, კონკრეტული ლოკაციები მოიხსენიათ კონფლიქტებად, რომელიც გახდა რუსეთის აგრესიის სამიზნე.
საერთაშორისო პოლიტიკისთვის ვახსენე ამ კონფლიქტები ჩავთვალეთ რომ მარტო საქართველოზე არ არის ხო საუბარი იგივე უკრაინა ამ გაგებით ხო კი აი ამ გაგებით გულისხმობ მე ყოველ თქვათ იგივე მნიშვნელოვან წერტილში აღმოსავლეთ ევროპა კავკასია სადაც ჭირდებოდა მას ის რომ დავისი გავლენა რაღაცა ფორმით შეენარჩუნებოდა და ხელი შეეშალა თუნდაც ევროინტეგრაციის პროცესისათვის. დღეს რომ ავიღოთ ჩვენი მოცემულობა, ოფიციალურად სახელდება ის, რომ იგივე მერკელის განცხადებას გავიხსენებ, რომ მოუგვარებელი კონფლიქტები ნატოში გაწევრიანების ხელშემშლელი ფაქტორი. საქართველოსთვის კი არ არსებობს გერმანიის მაგალითი, გაყოფილი გერმანიის ნახევარი შეერთების ამ ნატოში, მაგრამ ხო, ამიტომ ძალიან ირონიულია, რომ სწორედ გერმანიის კანცლერი ამბობს ეგეთ რაღაცას, მაშინ როცა სწორედ გერმანია გახდა ნატოს წევრი, მაშინ როცა მისი მსხვილი ნაწილი, უფრო მსხვილი ვიდრე თქვათ ახლა საქართველოს შემთხვევაში, პროცენტულად იყო ოკუპირებული ფაქტობრივად საბჭოთა კავშირის მიერ. კი, გაყოფილი და არა თქვათ რაღაცა ნაწილზე არ იყო საუბარი. აი ასეთ ვითარებაში გასაგებია რომ თქვათ საქართველოს ვერ ხდება ევროინტეგრაციის სრულფასოვანი წევრი. საქართველოს მიზნები ვერ ხორციელდება. მეორე მხრივ, თვითონ საერთაშორისო თვალსაზრისით რო ვილაპარაკოთ, უფრო გლობალური თვალსაზრისით, ხო? გაფართოება, რასაც ქვია ნატოს გაფართოება, ევროკავშირის გაფართოება, არის ხელის შემშლელი სწორედ ის, რომ რუსეთი თავის მიზანს აღწევს აი ამ კონფლიქტების არსებობით. ამ კუთხიდან რო შევხედოთ და ვთქვათ, როგორც ნატოს გაფართოებაზე რო ვისაუბროთ. ნატო ვერ ფართოვდება კავკასიაში იმის გამო, რომ რუსეთი უშლის მას ხელს. საქართველოს ჩამოვაცილოთ და წარმოვიდგენთ აქ სხვა ქვეყანა, სხვა სახელწოდების ქვეყანა, ჩვენი ინტერესიდან გამომდინარე რომ არ ვისაუბროთ, გლობალური ინტერესიდან. რატო ვერ ხერხდება იმ კონკრეტული, თქვათ, რაღაცა გამოსავლის პოვნა, როდესაც თქვათ რუსეთის მიზნები იქნება ჩახშობილი და აქ არ ვსაუბრობ ცალკეულ სანქციებზე და ასე შემდეგ, რაც არის იგივე თუნდაც კონფლიქტებთან დაკავშირებით, რაც ქონდა რეაქცია საერთაშორისო საზოგადოებას. არის სიტუაციები, როდესაც არ არის ადვილი გამოსავლის პოვნა და ეს ნამდვილად არის ერთ-ერთი ხე, რომ მაგალითად როგორც მთელი ცივი ომი გაგრძელდა აწლეულები, ხო? და ვერ ხერხდებოდა საბჭოთა კავშირის ძალიან ბევრი, ძალიან ცუდი მოქმედების მის საზღვრებს გარეთ ჩახშობა, როგორც თქვი, ხო? იმიტომ რომ უბრალოდ არ გამოდიოდა, ხა რუსეთი მართალია ბევრად უფრო სუსტია ვიდრე საბჭოთა კავშირი და შესაბამისად მისი გავლენის სფეროს ან უფრო არა მხოლოდ გავლენის სფერო, არამედ სამოქმედო არეალი, ხო? თქვათ მაგალითად საქართველოს არ არის საბედნიერო ჯერჯერობით რუსეთის გავლენის სფეროში, მაგრამ ის სამოქმედო არეალშია. აი, უფრო მცირეა ბევრად რუსეთის დღეს ვიდრე იყო საბჭოთა კავშირის, მაგრამ რაღაცა არის და სადაც არის იქ ხო, არ გამოდის რუსეთის მოქმედებების ჩახშობა, უბრალოდ იმის გამო, რომ რუსეთს აქვს რესურსი, რომ გააგრძელოს ეს მოქმედებები ამ ეტაპზე, ჩვენს წინააღმდეგ, დღეს კიდევ უფრო აგრესიულად მიდის უკრაინის წინააღმდეგ და ასე შემდეგ. და რაც შეეხება ნატოში ინტეგრაციას, აქ ერთი მომენტია მნიშვნელოვანი, მე მგონი, კარგი იქნება ხაზი რომ გაუსვათ, რომ რუსეთს აწუხებს არა ნატოში, ან ევროკავშირში, იმიტომ იყო პერიოდი, როდესაც თითქოს ევროკავშირში ინტეგრაცია მისთვის მისაღები იქნებოდა. ხო, არ აწუხებდა, იყო მისაღები, მაგრამ რაღაც მომენტში, კერძოდ 2013 წელს, მაუნსოვ გადაწყვიტა, რომ თურმე არ ყოფილა მისაღები და მაშინ გვახსოვს, როგორ უბრძანა სომხეთის პრეზიდენტს სერჟ სარქისიანს პუტინმა, რომ უარი უნდა ეთქვა ფაქტობრივად ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერაზე, მაშინ როცა ჩვენ და უკრაინამ და მოლდოვამ მოვაწერეთ. და ესე იგი არა თავისთავად უბრალოდ ნატოში ინტეგრაცია ან ევროკავშირში ინტეგრაცია არის მიუღებელი რუსეთისთვის, არამედ ეს რუსეთისთვის მიუღებელია სწორედ იმის გამო, რომ ეს ინტეგრაცია ჩვენი ამ სტრუქტურებში რუსეთის შეუშლის ხელს, რომ თვითონ შეგვიყვანოს ჩვენ მისი გავლენის სფეროში, რომ ჩვენს ბედზე მან დაამყაროს თვითონ საკუთარი კონტროლი. ხო, ანუ მისი გავლენა შემცირდეს, აი ამაზე ვსაუბრობ. არა მხოლოდ გავლენა შემცირდეს, არამედ მის გეგმებს, სამომავლო გეგმებს, რაც არის უფრო მეტი კონტროლი ჩვენს ბედზე, უფრო მეტი კონტროლი უკრაინის, მოლდოვის ბედზე, ხო? აი მაგ გეგმებს შეუშლიდა ხელს ჩვენი ინტეგრაცია ნატოსა ან ევროკავშირში, ან და ევროკავშირში. სწორედ ეს ძალიან მომენტია, იმიტომ რომ საუბარი არის ამხოლოდ იმაზე, რომ რუსეთი თქვათ ეხლა არსებულ ვითარებას ინარჩუნებს და ხელს უშლის ჩვენს ინტეგრაციას, ხო? ევროკავშირში და ნატოში. არამედ საქმე ის არის, რომ რუსეთის სამომავლო გეგმებს ეს შეუშლიდა ხელს და ეს გეგმები არის ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელი, იმიტომ რომ უბრალოდ გაანადგურებდა ჩვენს ისტორიულ ბედს რეალურად. კონფლიქტებს ბევრი მხარე გააჩნია, როდესაც მით უმეტეს საერთაშორისო გავლენებზე ვსაუბრობთ. ამაზე ჩვენ უკვე რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ, ეთერში რეკლამის დროა. სოფლიო პოლიტიკა და ჩვენ. მეშვიდე სართული. პირველი რადიოს პირდაპირ ეთერში.
ჩვენ დავბრუნდით ეთერში და ვსაუბრობთ კონფლიქტები, რომელსაც რუსეთი იყენებს, ძირითადად რუსეთი იყენებს, ხარ რუსეთის სხვა კონფლიქტებიც არსებობს მსოფლიოში, ცხადია, არ შემოიფარგლება მხოლოდ ამ რამდენიმე კონფლიქტური წერტილით ეს საკითხი, მაგრამ ყველაზე ისეთ აქტუალური და ყველაზე მწვავე მაინც არის ის კონფლიქტები, რომელსაც გაყინულ კონფლიქტებს უწოდებთ, გაყინული კონფლიქტების ფენოლებს შევახსენებ, რომ არის პოსტსაბჭოთა სივრცეში შექმნილი კონფლიქტები, რუსეთის მიერ ინსპირირებული, მართული და გამოყენებული კონფლიქტები, აი ამ კონფლიქტებს უწოდებენ. ეს არის საქართველოს ტერიტორიაზე ორი კონფლიქტის წერტილი, ყარაბაღი, ყირიმი და დნესტრისპირეთის კონფლიქტები. საინტერესოა თვითონ ეს ევროპულ ინტეგრაციას უშლის ხელს პირველ რიგში ეს კონფლიქტები ჩვენ ამაზე ვსაუბრობდით და არის რუსეთი იყენებს იმისათვის რომ თავისი გავლენა შეინარჩუნოს ამ ტერიტორიაზე, ხელი შეუშალოს ქვეყნების დასავლური კურსის ბოლომდე გაზიარებას და აღებას, რაც ავტომატურად ნიშნავს რუსეთის გავლენის სფეროდან ჩამოშორებას. მთელი ამ წლების განმავლობაში 90-იანი წლების ბოლოდან დღემდე ფაქტობრივად 25 წელზე მეტია ხო უკვე გასული რუსეთი მუდმივად ცდილობს აი ამ კონფლიქტების სწორედ ამ მიზნით გამოყენებას და სხვათა შორის გამოსდის პრინციპში გამოსდის ეს ამ მიზნის ანუ მე ვიტყოდი მხოლოდ ნაწილობრივ იმიტომ რომ თქვათ მას ნამდვილად გამოსდის ჩვენთვის ცხოვრების გაბუჭება მაგრამ ბევრი რამე ასევე არ გამოსდის მაგალითად რა ავიღოთ უკრაინა ხო 2014 წელს ის რაც მოხდა 2014 წელს უკრაინაში იყო რუსეთის საშინელი ფიასკო. იმიტომ რომ რუსეთის მიზანი მას შემდეგ რაც მოხდა მაიდანის რევოლუცია და იანუკოვიჩმა დაკარგა ხელისუფლება და შესაბამისად რუსეთს ბოლომდე გადაეწურა იმის იმედი რომ ის შეძლებდა პოლიტიკური გავლენის შენარჩუნებას მთლიანად უკრაინაზე, ხო, როგორც სახელმწიფოზე. რუსეთს ჰქონდა მიზანი უკრაინული სახელმწიფოს დანგრევის. მან ეს სცადა ეს რაც ყირიმში შესვლა იყო ამის დასაწყისი და მე ეს გაგრძელდა და ეს გაგრძელდა დონბასში, მაგრამ არა მხოლოდ დონბასში, საქმე ისაა რომ იგივე მცდელობა რომ გამოეწვია იგივე პროცესები რაც დონბასში მოხდა საბოლოო ჯამში რაც დონბასში ნაწილობრივ გამოვიდათ იგივე ზუსტად მცდელობა რუსეთს ჰქონდა 2014 წლის გაზაფხულზე უკრაინის 8 ოლქში ყირიმის გარდა აი ეგრე ხარკოვიდან ოდესამდე მთელი სივრცე უკრაინის თითქმის ნახევარი იქ იყო იგივე მცდელობა რომ მომხდარიყო ეგრეთ წოდებული აჯანყებები ვითომ სინამდვილეში რუსეთის სადაზვერვო სამსახურებით გამოწვეული და შესაბამისად უკრაინა დაშლილი იყო რეალურად და უფრო მეტიც პუტინს პირადად აქვს ქონდა მაშინ იმ პერიოდში არაერთხელ საჯაროდ ნათქვა ის ტერმინი ნოვოროსია აი ამ ტერმინის ქვეშ უნდა გაეფორმებინა ეს წარმონაქმნი უნდა შექმნილიყო აი ამ 8 ოლქიდან უკრაინის რომელიც იქნებოდა მორიგი ფსევდო ეგეთი წარმონაქმნი ფსევდო სახელმწიფოებრივი წარმონაქმნი რომელიც რუსეთის სრული გავლენის ქვეშ იქნებოდა ნუ რეალურად რუსეთის მიერ ოკუპირებული ტერიტორია იქნებოდა აი ეს არ გამოვიდა ეს გეგმა პირდაპირ რომ ვთქვათ ჩაფლავდა ეს ნაწილობრივ გამოვიდა ისიც ნაწილობრივ ორ ოლქში ამ 8-დან დონეცკის და ლუხანსკის ოლქებში რომელიც კოლექტიურად ეს ორი ოლქი არის ცნობილი დონბასის რეგიონად თუმცა ამ დონბასის რეგიონის შემთხვევაში რუსეთი აკონტროლებს ხოლმე დაახლოებით აი 1/3-ს ნახევარზე ნაკლებს მისი ტერიტორიის და ნებისმიერ შემთხვევაში ეს მისი სამიზნე ნამდვილად არ იყო დონბასი როგორც თქვი ეს იყო უკრაინა და ის მდგომარეობა რომელიც საბოლოო ჯამში რუსეთმა მიიღო აი მისი ჩავარდნილი ოპერაციის შემდეგ აბსოლუტურად არასახავს მის მიზნებს არაფერში არ სჭირდება მას ეს დონბასის 1/3 მხოლოდ ტყუილად რესურსების ხარჯვა და შესაბამისად ყოველთვის ნამდვილად არ გამოზის რუსეთს ის რაც უნდა ეს ნამდვილად კარგია რომ ვიცოდე იგივე საქართველოს შემთხვევაში მას სამწუხაროდ ბევრი რამე გამოვიდა მაგრამ ბევრი რამე არ გამოვიდა აი თუნდაც ის რომ ჩვენ დღემდე იმის გამო რომ ქართული საზოგადოება არის შესაბამისად განწყობილი ჩვენ დღემდე გვაქვს ზოგადად პროდასალური და რასთავარია არა ამ რუსული სამყაროს ეგრეთ წოდებულის არა ევრაზიის სასარგებლოდ და არა ევრაზიის მიმართულებით საგარეო პოლიტიკა ესეც არის ჯერ რუსეთის ჩავარდნა ის ცდილობს ამ ჩავარდნის გამოსწორებას როგორც თქვი ის ცდილობს რომ საბოლოოდ დაამყაროს ჩვენზე კონტროლი მაგრამ აი ჯერჯერობით ფაქტი არის რომ ეს არ გამოსვლია ამიტომ ხო ბევრი რამე გამოსდის თუმცა თად ვერ ვიტყვით რომ ყველაფერი რუსეთის ტრიუმფით სრულდება ნამდვილად
ტრიუმფით არ სრულდება ცხადია. ალბათ ცხოვრებას გვიფუჭებენ ნამდვილად გეთანხმები აბსოლუტურად. ცხოვრებას მარტო ცოტა მეტია კიდე ვიდრე ცხოვრებას გვიფუჭებენ აი ამასთან ამაზე რომ ვისაუბროთ, იმიტომ რომ იგივე ფერხდება ნატოში ინტეგრაცია საქართველოს, ნატოს გაწევრიანება, საქართველოს რო ვისაუბროთ და თუნდაც მე უკრაინაზე გადავიდეთ, ხო? სადაც ეს ორი ქვეყანა, რომელსაც ესე რაღაც მიზანი ქონდა, უნდა გამხდარიყო ერთი ამ სოციუმის წევრი. ფაქტია, რომ ეს არის შეიძლება იყოს საბაბი, იგივე თქვა დასავლური სტრუქტურებისთვის, თუ იგივე ნატოსთვის, მაგრამ სახელდება ეს მიზეზი, კონფლიქტი სახელდება და წეგან ამაზე ვსაუბრობდი ზუსტად, რომ როდესაც ვამბობ, რომ მათი ინტერესიდან, იგივე აი ამ ჩრდილოატლანტიკური სტრუქტურების გადმოსახედიდან, მათი მიზანი არის ის, რომ რაც შეიძლება ვთქვათ, მეტ ტერიტორიაზე იყოს მშვიდობა, დემოკრატიული ქვეყნები ერთმანეთში არ ამობენ და ასე შემდეგ, აი ამ პრინციპების გასავრცელებლად და ის რომ ვთქვათ მე ტერიტორიას მოიცავდეს ხო აი ამ პრინციპებით მოქმედება საქართველოს დავარქვათ იქ სახელმწიფოდან დავარქმევთ საქართველოს თუნდაც ის რომ აი ამ კონფლიქტის პარალელურად გერმანიის მაგალითზე თუნდაც კი ვაღიარებთ ჩვენ ამ კონფლიქტს ვაღიარებთ ტერიტორიის განუყოფელ ნაწილად მაგრამ ნუ არის ვერ გვარდება ეს კონფლიქტი და ვღებულობთ ამ საქართველოს ისე რომ ოფიციალურად აღიარებულია ამის შემადგენლობაში ეს ხო არ ქმნის პრობლემას იმისა რომ თქვა აფხაზეთში რაღაც რომ მოხდებოდა რუსეთი შეიყვანს ჯარს ნატოს ექნება ვალდებულება იმისა შეიყვანს რა არის რომ მოითხოვოს დაუპირისპირდეს სამხედრო ოპერაციები ატაროს და ასე შემდეგ ეს მოცემულობა რაღაცა მაგალითზე უკვე მომხდარის მაგალითზე ხო არსებობს აი რატო ხდება აი ამას გულისხმობ, როდესაც ვამბობდი რომ რატო ვერ ხდება რაღაცა ქმედითი ნაბიჯების გადადგმა, დასავლეთის მხრიდან გულისხმობ რატო? დასავლეთის მხრიდან ხა ჩვენ რა უნდა ვქნათ, ხო? ჩვენ ვთქვათ სიტყვაზე, კი, რაღაცებს ვასრულებთ, შეიძლება უფრო უკეთესად ვასრულებდეთ, უფრო მეტი ბერკეტი ქონდეს, მაგრამ ის რომ საქართველოს რომ ნებისმიერი ხელისუფლების პირობა, ნებისმიერს გულისხმობს სააკაშვილის და დღევანდელი ხელისუფლებას არ გულისხმობს მაინც შევარდნაძის დროინდელ ხელისუფლებას. ნატოში გაწევრიანების განაცხადის შემდეგ კეთდება მაქსიმალური იმისთვის, რომ იყოს ნატოს წევრი აკმაყოფილებს ამ რაღაცა სტანდარტებს კი არის პრობლემები. კი მართლა ტექნიკური ეს მოთხოვნები რეალურად რაც იდეაში არის საჭირო ნატოში. შესაძლოა არის დაკმაყოფილებული ჩვენს მიერ კი მართალი ხარ აბსოლუტურად. ნუ პასუხი არის ძალიან მარტივი რატო არ შევყავართ ნატოში, იმიტომ რომ არ უნდათ ამ რისკზე წასვლა. უბრალოდ რუსეთთან დაპირისპირების. ეს არის მარტივი რეალური პასუხი. არა ზოგი აბსოლუტურად ნატოში უჭერს ხარ საქართველოს გაწევრიანებას, მაგრამ ზოგი მაგალითად გერმანია ხო მართალია რომ მართალი ხარ აბსოლუტურად როდესაც გერმანიის მაგალითზე საუბრობ, იმიტომ რომ ეს იყო სულ ჯერ კიდევ ბუქარესტის სამიტის დროიდან მთავარი დაბრკოლება საქართველოს ნატოში გაწევრიანების და კი აი გერმანიას მაგალითად და კიდევ ზოგ სხვას მათი თვალთხედვით არ ვღირთ რუსეთთან დაპირისპირების რისკად საქართველოს გაწევრიანება ნატოში. მაგრამ ხა კი მართალი ხარ რომ რუსეთი აი თავისი აგრესიული პოლიტიკით და თავისი მუქარებით ახერხებს ჩვენი ნატოში ინტეგრაციის შეფერხებას მართალია, მაგრამ ისევ და ისევ ეს ნატოში ჩვენი თქვათ გაწევრიანების არ დაშვება ხო რუსეთის მიერ არის მხოლოდ შუალედური მიზანი რუსეთისთვის. მთავარი მიზანი არის ჩვენზე მტკიცე გავლენის რაღაც ფორმის კონტროლის დამყარება და ეს მიზანი მიღწეული რუსეთს არ აქვს. ეს არის ძალიან კარგი, მაგრამ ეს ასევე ნიშნავს იმას, რომ რუსეთი გააგრძელებს ცდილობებს გააგრძელებს კი არ აგრძელებს ეს დღესაც ცდილობებს რომ საბოლოო ჯამში მოიპოვოს ასეთი გავლენა და რაღაც ფორმის კონტროლი. ყარაბაღის კონფლიქტი. იმიტომ რომ განსხვავებულია ხო თქვათ რუსეთ-საქართველოს კონფლიქტი არ იდეაში ის კონფლიქტი რაც არის ცხინვალში და რაც არის აფხაზეთში. კი ცალსახად რუსეთ-საქართველოს კონფლიქტია კი. რომ ჩაუკვირდეთ თავისი შინაარსით ყარაბაღის კონფლიქტიც რუსეთ-აზერბაიჯანის და რუსეთ-სომხეთის კონფლიქტია ხო? არა, ყარაბაღის კონფლიქტი არის რეალურად სომხურ აზერბაიჯანული კონფლიქტი, სომხეთსა და აზერბაიჯანს, რომელსაც კი დიახ რუსეთი იყენებს, თან არაერთგვაროვნად იყენებს. არა მხოლოდ არა ეს ვითარების ერთადერთი ელემენტი, რომ აი ვთქვათ რუსეთი სომხეთს უჭერს მხარს. არანაირად. რუსეთი თამაშობს ორივე ამ დაპირისპირებულ მხარესთან, სომხეთთანაც და აზერბაიჯანთანაც, იმისთვის რომ სომხეთი შეინარჩუნოს თავისი გავლენის ქვეშ, იმიტომ რომ სომხეთისაც არის მისი გავლენის ქვეშ და რომ შეინარჩუნოს, ხოლო აზერბაიჯანის მიმართ იმ კუთხით, რომ ადრე თუ გვიან ისევე როგორც საქართველოს შეყვანა უნდა თავისი გავლენის სფეროში, აი აზერბაიჯანის შეყვანაც უნდა. აი ამ მიზნებისთვის რუსეთი
ცდილობს რომ გამოიყენოს ეს კონფლიქტი მაგალითად აზერბაიჯანს აძლევს იარაღს დიდი რაოდენობით, ანუ ყიდის აზერბაიჯანისთვის იარაღს დიდი მნიშვნელოვანი რაოდენობით და ამით ზრდის სომხეთის დამოკიდებულებას რუსეთზე. იმიტომ რომ ისედაც აზერბაიჯანს მისი დიდი ფინანსური რესურსის გამო უკვე აქვს დღეისთვის რაღაც გარკვეული სამხედრო, მათ შორის სამხედრო ტექნიკის მხრივ უპირატესობა სომხეთზე. და რუსეთი იმით რომ აძლევს აზერბაიჯანს კიდევ უფრო მეტი იარაღს, ისედაც აქვს აზერბაიჯანს ხო ეს სამხედრო უპირატესობა და კიდევ უფრო მეტ რუსეთი რო აძლევს, ამით ის ზრდის სომხეთის და დამოკიდებულებას რუსეთზე. და ასე შემდეგ აი ამ ხერხებს იყენებს იმისთვის რომ ეს კონფლიქტი გამოიყენოს რუსეთის ინტერესებისთვის. თუმცა ეს კონფლიქტი რეალურად ობიექტურად არსებობს, ანუ ის არ არსებობს უბრალოდ რუსეთის გამო, ის ობიექტურად არის სომხურ-აზერბაიჯანული კონფლიქტი გარკვეული ტერიტორიის გამო. თუმცა რუსეთი უბრალოდ მაგას იყენებს თავისი მიზნებისთვის. უკრაინის კონფლიქტები, ძალიან გავს უკვე ფაქტობრივად არის რუსეთ-უკრაინის კონფლიქტი და არ არის. ხო ეს რაღაც თუნდაც ყირიმის კონფლიქტი და ასე შემდეგ და კიდე ცოტა განსხვავებულია, ანუ უკრაინის და საქართველოს არსებული კონფლიქტები გავს ერთმანეთს, აი ამის თქვა მინდოდა, როდესაც აი ამ კუთხით დავიწყე საუბარი გეწოდებულ ქართულ კონფლიქტებთან დაკავშირებით. ყარაბაღის კონფლიქტი, რომელიც განსხვავებულია თავისთავად, ცხადია, ყველა კონფლიქტს იყენებს რუსეთი თავისი მიზნებისთვის და ცოტა კიდევ სხვა ტიპის კონფლიქტია დნესტრისპირეთის კონფლიქტი, რომელიც ფაქტობრივად კი ეს კონფლიქტი ახალისებულია რუსეთის ხედა და თუ გავყვებით იმ ისტორიას როგორ დაიწყო ეს კონფლიქტი და როდის როგორ წახალისდა რუსეთის მხრიდან, ცალსახაა რომ ეს ნაღმები რაზეც საუბრობენ ხოლმე კონფლიქტების დროს ცალსახად ჩადებულია, მაგრამ ეს არ გავს არც რუსეთ-საქართველოს და რუსეთ-უკრაინის დაპირისპირებას კონფლიქტების გამოყენებით, არ გავს რუსეთის მიერ ყარაბაღის კონფლიქტის გამოყენებას და არის კონფლიქტი შუაგულ ევროპაში. ხო, ახლა დნესტრისპირეთი იგივე ევროპა, იმაზე მეტად ევროპა, ვიდრე კავკასიის ტერიტორია. გეოგრაფიულად გულისხმობ ცხადია. დნესტრისპირეთის კონფლიქტი, რომელიც ასევე პრობლემაა საერთაშორისო საზოგადოებისთვის და რომელსაც რუსეთი იყენებს, მუდმივად იყენებს. რამდენად თქვა ადეკვატურია ეს კონფლიქტი იმ პრობლემებისა, რაზეც ახამდე ვსაუბრობდით, უკრაინა, საქართველო, ყარაბაღის კონფლიქტი და ასე შემდეგ. რომ კონფლიქტს გულისხმობ? დნესტრისპირეთის კონფლიქტს გულისხმობ. ანუ ჩემი შეხედულებით, ანუ ეს კონფლიქტები, რომელიც პოსტსაბჭოთა სივრცეში არსებობს და რომელსაც რუსეთი იყენებს, აი ესე 4 კატეგორიად სამ კატეგორიად ჯგუფდება საქართველო, უკრაინა, ერთი ტიპის კონფლიქტები, ყარაბაღი ცალკე და მესამე ტიპის კონფლიქტია დნესტრისპირეთის კონფლიქტი, რომელსაც თავიდანვე ვამბობ, რომ რუსეთი იყენებს ყველა ამ კონფლიქტს, ზოგან მეტად არის უფრო მეტად, უფრო ნაკლებად, უფრო მეტად ერევა და ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტია, რომ ეს დნესტრისპირეთის კონფლიქტის განსხვავდება ჩემი შეხედულებით და მაინტერესებს აი შე როგორ ფიქრობ აი ამასთან დაკავშირებით. აი არის ასეთი რაღაც, როგორც აი არსი და დეტალები, ხო? აი ამ ხა შენ როგორც თქვი, მართალია, დეტალები განსხვავდება ყველა აი ამ კონფლიქტის, ყველა ამ კონფლიქტური ტერიტორიის, თუმცა არსი არის ყველგან ის, რომ რუსეთის ქმედებები სხვა სახელმწიფოების სუვერენიტეტის წინააღმდეგ ამ სახელმწიფოებზე კონტროლის რაღაც ფორმის კონტროლის დამყარების მიზნით. აი ეს არის არსი. დეტალები ბუნებრივია ხა სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა საზოგადოებებში და მოსახლეობებში, ხო? განსხვავებული იქნება და ეს გარდაუვალე სხვადასხვა პოლიტიკურ სისტემაში და ასე შემდეგ. კიდევ ერთი შენიშვნა რაც მაქვს არის, რომ გაყინული დონბასის კონფლიქტი არ არის გაყინული. ვერავითარ შემთხვევაში არ უწოდებთ. იქ ის არის ჩაოლებრივი, აი რო წარმოვიდგინოთ, ჩაოლებრივი ფრონტის ხაზი, სადაც მიდის ყოველ დღე მიდის საბრძოლო მოქმედებები, უბრალოდ ამ ეტაპზე 2015 წლის შემდეგ არ ტარდება მსხვილი შეტევითი ოპერაციები არც ერთი მხარის მიერ. თორემ რეალურად ის არის ჩვეულებრივი საბრძოლო მოქმედებების ზონა, სადაც რეგულარულად იღუპება ხალხი და მათ შორის სროლა მიდის არა მხოლოდ მცირე ანუ პირადი იარაღი და არამედ артиლერიით და ასე შემდეგ. აი ჩვეულებრივი ისეთ მე-20 საუკუნის სტილში შეიძლება ითქვას ფრონტის ხაზი. დნესტრისპირეთი უბრალოდ ანუ ერთი სხვაობა რაც შეგვიძლია მოვიყავოთ ის არის რომ იქ რამდენიც მესმის არ აქვს ოფიციალურად ფორმალურად აღიარებული ოკუპირებულ ტერიტორიად. თქვა თვითონ მოლდოვას ეს დნესტრისპირეთი განსხვავებით თქვა საქართველოსა და უკრაინის ან და თუნდაც აზერბაიჯანის შემთხვევებისგან. თუმცა ანუ ისევ და ისევ ესეც დეტალი არის სამდროში, იმიტომ რომ არც ერჩება იგივე ეს რუსეთი იყენებს ამას ბერკეტად
მოლდოვის წინააღმდეგ, იმისთვის რომ დააზიანოს მოლდოვის სუვერენიტეტი და შესაბამისად შეამციროს მოლდოვის შანსები იმაზე, რომ ის გაექცეს რუსეთს სამუდამოდ დააღწიოს თავი რუსეთის გავლენის სფეროს და ან რუსეთი მაგ კონფლიქტის შენარჩუნებით იტოვებს უკეთეს შანსს იმისთვის, რომ მომავალში რაღაც მომენტში კვლავ დაამყაროს კონტროლი უბრალოდ არა მხოლოდ დნესტრისპირეთზე, არამედ მთლიანად მოლდოვაზე. ის ანუ არსებითად იგივე როგორც რასთანაც გვაქვს საქმე საქართველოსა და უკრაინის შემთხვევებში. კონფლიქტებზე ცხადია ერთ გადაცემაში მთლიანად ვერ ვისაუბრებთ, იმდენი სასაუბრო თემა და იმდენად მრავალმხრივია. ჩვენ დღევანდელ გადაცემაში ვსაუბრობდით საქართველოს სოხუმის დაცემის დღის აღსანიშნავად პოსტსაბჭოთა სივრცის კონფლიქტებზე, რომელსაც რუსეთი იყენებს თავისი მიზნისთვის, ცალსახად იყენებს და ხელს უშლის სუვერენული ქვეყნების მიერ პოლიტიკის გატარებას, სახელმწიფოებრიობის განხორციელებას და ასე შემდეგ. კონფლიქტებზე ალბათ მუდმივად მოგვიწევს გადაცემებში საუბარი. დღეს ჩვენი გადაცემა ამით უნდა დავასრულოთ. ეთერში იყო მეშვიდე სართული. კიდევ ერთხელ ვიხსენებთ დღევანდელ დღეს, სოხუმის დაცემის დღეს. გადაცემის სტუმარი იყო საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი, რონდელის ფონდის მკვლევარი დავით ბატაშვილი. პირდაპირ ეთერში ვინც ვერ მოგვისმინეთ, ტრადიციულად ჩანაწერის მოსმენა შეგიძლიათ პირველი რადიოს გვერდზე და Facebook-ის ჩვენს გვერდზე ქართული ასოებით მეშვიდე სართული. მომავალ ხუთშაბათს ჩვენ კვლავ დავბრუნდებით ეთერში ნახვამდის. ამბები, რომლებიც ცulis მსოფლიოს. Mr. Gorbachev, tear down this wall. Наступает диктатура, заявляется ისტორიული მოვლენები, რომლებიც გლობალურ პოლიტიკას განსაზღვრავს. Ladies and gentlemen, we got him. გადაწყვეტილებები, რომლებიც ჩვენს გარეშე მიიღება და ჩვენ გვეხება. Today, our fellow citizens are very free. მსოფლიო პოლიტიკა და ჩვენ. მე ვარ ქართველი და მაშაცა და მე ვარ ევროპელი. ერთად განვიხილოთ გლობალური ამბები. მეშვიდე სართული. პირველი რადიოს პირდაპირ ეთერში.